Moga sasa mi chemo safari lo ka kalebo. Moga sasa mi mama chota hisse bi sasa ka ko. Sisse hisse ulo adam yani bo. Minda mi sasa mo tela skurjan Ahmeda Suarez. Signas. Lagodek Sagarejos. Edo Pliskaros. Ես ասեմ, ես խորը քուշեմ սա դախերսուրեմս։ Ձեզ ղապնդաուլիսը դա նանիրա խոշարաուլիս քիսեուլ, մեն քուդրեմս։ Ես ասեմ, ես պակիսեմ քիստեպս։ Բրավաճի կամուլի համախած։ Ես ասեմ, ճենս ադրբայջանից մեմս։ Արաջալելես, յոր մուխանորելես։ Ապալելես։ Մեփերեկես երթուն մեում արտաշ տաուավլեմս։ Ես ասեմ ինչու սոնքերս կամրջեդա მეორე ხალხს საქართველოს პატრიოტებს ես ասեմ თენ საქართველოს ძალიან მიყვარხარ ძალიან ბედნიერი ვარ რომ დღეს თქვენთან ვარ განკლებო საქართველოს გაუმარ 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 დღეს მე მინდა წამყვანის როლში მოგევლინოთ თუ უფლებას მოცემენ განხელები სიამოვნებით მასმედიის როლში მოგევლინებით, ეს ხო ჩემი სამშობლოა, ჩემი სამშობლოს საყვარელი ნაწილია. რატომაც არა. აი ესეთი გეგმა გვექნება ჩვენ. ცოტა დიდხანს მოგვიძებს ყოფნა დღეს იცოდეთ, ყველაზე დიდი გამოსვლა გვექნება, ყველაზე დიდი შეხვედრა გვექნება დღეს ესეთი გეგმა გაგვაჩნია. რამდენადაც არჩევნები ძალიან ახლოსაა. მე წარმოგიდგენ დღეს ახეთის რეგიონის მაჟორიტარობის კანდიდატებს, გაგაცნობთ ყველას კარგად. ამის შემდგომ თქვენ მოგესალმებიათ. თქვენი ძალიან საფარელი ადამიანები. წინასწარ არ გეტყვით. როდესაც დავასახელებ, მაშინ გაგაცნობთ. შემდგომ მე ჩემს ძირითად სათმელს გეტყვით და ბოლოში ფერა დაამთავრებს ქართული ოცნებით. აი ესეთი გეგმა გვექნება. მაშ დავიწყოთ. მარანა ბერიკაშვილი, გურჯაანის მაჟორიტარობის კანდიდატი. ხელოვნების მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი, რეჟისორი, ყველასეთი საღარელი მსახიობის. ამდენი გისმები კონდეს ადამიანს და მაინც კიდევ რაღაცას ელოდები. და რა თქმა უნდა ჩვენ ძალიან კარგად ვიცით ის გახლავთ ჩვენი ყველასათვის მთელი საქართველოსთვის საყვარელი მსახიობის და განსაკუთრებით კახელებისათვის არ ვიცი განსაკუთრებით თუ არა მთელი საქართველოსთვის ძალიან საყვარელი მსახიობის გივი ბერიკაშვილის ქალიშვილი გახლავთ ის გახლავთ თავის საქმის დიდი პროფესიონალი მისთვის ყველა საქმის შაბარება შეიძლება ყველაფერს გულისმიერებისა და პატიოსნებით ეკიდება ქალბატონი მანანა გურჯანელები უკეთეს ვერავის ვერ აირჩევენ იცოდეთ რომ ძალიან ჭკვიანი ქალბატონი ამავდროულად და ნებისმიერ ამბულაში შეუძლია მას იყოს კრეატიული და არაორდინალური აუცილებლად გვჭირდება ეს მომავალ პარლამენტში და მე დარწმუნებული ვარ რომ გურჯანელები ხარს დაუჭერენ ესეთ ღირსეულს განდაც ეს ალბათ ქალბატონ მანანას ქალბატონებით ვიწყებ. შემდეგი გახლავთ ქალბატონი თინათინ ხიდაშელი, საგარეჯოს მაჟორიტარობის კანდიდატი. გახლავთ განათლებით იურისტი, იგი ყველგანაა, სადაც უსამართლობასთან ბრძოლაა საჭირო. თქვენ კარგად გახსოვთ, რომ დასაწყისში თავისუფლების ინსტიტუტში უფლებადამცველი იყო და ძალიან ხშირად, ძალიან პრინციპული პოზიციები ეჭირა. ზოგიერთ საყვედურს კი გააჩნია მისდამი, მისი პრინციპულობისადმი, მაგრამ იცოდეთ და გარწმუნებთ ყველას. ის ყოველთვის სამართალს იცავდა. შესაძლებელია რაღაც ეტაპზე და რაღაცებში შეიძლება ყველასთვის მოსაწონი არ იყო, მაგრამ ის შეშმარიტად სახელმწიფო შენებლობაში იდგა და საქართველოს სახელმწიფოს განვითარებისთვის იბრძოდა. ის არის ძალიან პრინციპული, ძალიან მებრძოლი და საგარეჯოლებს ყავს ძალიან ძლიერი კანდიდატი. ჩვენი გუნდიდან ერთ-ერთი ძლიერი მომწოლი ქალბატონი გახლავთ, რომელსაც აქვს ძალიან კარგი გამოცდილება და ის აუცილებლად გაამარჯვებს საგარეჯოლებს. შემდეგი კანდიდატი გახლავთ ლაგოდეხის მაჟორიტარობის კანდიდატი, ლუკა ელდარ გურდანიძე. მიესალმე. საზოგადოებისათვის
Dalia karga tisnos mas rogor sam shoblozo usas rotsho pare buda usa matlobis tinamlek shoupovar nebrzos. Chweni sam agomoji davia. Bravo axis Europis adab soplio championi. Olimpiuri tamashavis olxis priziori gakla. Sportis dam sakure buliosati. Darmo shobitaris. Abkhazetidan magram lago de khelikas deda da. Mistvis meore shoblouri kutkhia. Ak misi deduletia da. Argatitis, am rajonis problemebi. Is autsileblats in gautsoba lago de khelebs da autsileblat gamarjobasats miagtsevs. Lago de khis majoritalobis kandidatis rangshi. Sighnagis kandidati gakhlavt Gela Gelashvili. Gela gakhlavt finansis. Gelaris kargi finansisti, gamostili finansisti gakhlavt. Man sabertsnitsional moziduli investitsiebis sashvalebit daasa mtsire satsarmo, daasakva tanamemamruliebi. Khelisuflebis arasori sametsarmo garemos gamo dasaknauta raodenoba sugmale katastrofulat shemtsirda da dagninda. Ai es aris tipiuri magaliti, rogor ekseva kerzo biznes da rogor ekseva sakutrebas chveni khelisufleba da rogor dakhmarebis da aghorzinebis sanatslot rogor akhshops mas. Magram es katsi aris chveni gundis ghirseuli tsevri. Мова ჩვენთან ერთად სიღნაღელებს წინ გაუძღობა, აუცილებლად გაიმარჯვებს და თავის გამოცდილებას მომავალში მოახმარს საკუთარ სამშობლოს. ამავდროულად ის გახლავთ ფოლკლორის დიდი კომაგი, რომ იცოდეთ. ის სიღნაღელია წარმოშობით, ძალიან კარგად იცნობს თავის ადგილმდებარეობას, თავის მამულს, თავის კუთხეს, იცის ხინის გასაჭირიც თავის ენების. გაუწობა თავის ხალხს და აუცილებლად მიიყვანს გამარჯვებამდე. დავით კევხიშვილი. პარლის მაჟორიტარობის კანდიდატი. დავით კევხიშვილი გახლავთ პარლის მაჟორიტარობის კანდიდატი. ისიც პროფესიით იურისტია. ძალიან პერსპექტიულია, რომ იცოდეთ. საქართველო! ძალიან მაგარი დამოკიდებულება ხართ, ეთქობა გუშინდელი დღის მერე მუხტი მოგემატა. პროფესიით იურისტია გახსენებთ, კანადაში მუშაობდა, მას ბიზნესი ჰქონდა. როგორც კი შეუთვალეთ, დაუკავშირდით, მან კარგად იცოდა ინფორმაცია ჩვენი კოალიციის შესახებ. შეთავაზება მიიღო. ყველა მხრიდან უვლიდნენ მას, რომ ჩვენს გუნდში არ ჩამდგარიყო და როგორმე ჩვენი თანამებრძოლი არ გამხდარიყო. მან პრინციპული პოზიცია დაიჭირა, ის იქნება ღირსეული კანდიდატი, ძალიან პერსპექტიული ახალგაზრდა, ის ცნობილი სპორტსმენიცაა, რომ იცოდეთ, ძიუდოისტი, მრავალგზის ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონი გუნდურ შეჯიბრებებში. პარლიდან არის წარმოშობი, ძალიან იცნობს თავის კუთხეს და ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ საკუთარი კუთხე ააღორძინოს. ის იმდენად წესიერი ახალგაზრდაა, რომ მისმა კონკურენტმა ნაციონალური მაჟორიტარობის კანდიდატს კი ვერ დაფარა და მოახერხა მისი შექება, რომ იცოდეთ როგორი კაცია, რომ ამის საწინააღმდეგო მაინც ვერ მოახერხა ვერაფერი ვერ ატყვა. დედოფლის ხაროს წარმოგიდგენთ ალექსანდრე თამაზაშვილი. ძალიან სიმპათიური, ძალიან საყვარელი ახალგაზრდა კაცი. ესეც პროფესიით იურისტი გახლავთ და თქვენ კარგად იცით, რომ პარლამენტს ძალიან ჭირდება იურისტები მომავალი საქმიანობისათვის. ის გახლავთ განათლებული და პერსპექტიული ახალგაზრდა. ის გახლავთ უკანონოდ დაპატიმრებული თამაზ თამაზაშვილის ვაჟი. თქვენ კარგად იცით, რომ იცით ღილაკრა ღარიბაშვილი, კარგად იცით, რომ ის ჩემი გუნდის წევრია და ყველაზე ახლობელი წევრია და ყველაზე მეტად ვინც დაზარალდა ჩემი პოლიტიკაში შემოსვლის შემდგომ და პირველი ვინც დაზარალდა, ეს გახლავთ თამაზ თამაზაშვილი. რამდენიმე დღეში ის აიყვანეს პატიმრობაში უსუსური მეთოდით, ცნობილი მეთოდით, რომ ავტომატი ჩაუგდეს მანქანაში და დღესაც საპატიმროში იმყოფება. ჩვენ მოახერხებთ და ღირსებას დაუბრუნებთ მის ოჯახსაც და მთელს ქვეყანასაც და აუცილებლად აღვადგენთ სამართლიანობას.
ეს წარმოგიდგენთ? ზვია ზვია და ორი. აი ეს დაფოთაი როგორ როგორ შეიძლება ეს ხელი ვერ აკეთებ ისე ზუსტად გახსოვთ გამარჯვებისას როგორ გააკეთა ესე მინიშნებით. ეს გახლავთ ჩვენი სახელოვანი სპორტსმენი და სამშობლოზე უზამოდ შეყვარებული კაცი. ათენის ოლიმპიური ჩემპიონი, რავაძის ევროპისა და მსოფლიოს ჩემპიონი, გუნდურ შეჯიბრებასა და პრიზიორი იყო საქართველოს ძიუდოს ეროვნული ნაკრების გუნდის ტრენერიც. ახმეტელი კაცია და კარგად იცის ახმეტის პრობლემები, ის გაუძლევა ახმეტელებს და აუცილებლად მიახსენს გამარჯვებას და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი გუნდის ძალიან ღირსეული წევრი გახლავთ. გელა სამხარაული წარმოგიდგენთ თელავს, თელავის მაჯორჯორობის კანდიდატი გახლავთ. ძალიან მაგარი ხალხი წარმოგიდგინეთ, აბა ნახეთ, აბა შეხედეთ, აბა შეხედეთ რა ხდება. გელა გახლავთ ეკონომიკის, ბიზნესისა და მართვის სპეციალისტი. აქვს დიდი გამოცდილება აგრობიზნესში, რაც ჩვენ ძალიან მჭირდება და საბანკო საქმიანობაში დიდი გამოცდილება აქვს. კარგად იცის მეონახება და მეღვინეობის საქმეც. წესიერებათა და პატიოსნებით ცნობილია. თელავს რომ ეკადრება, ისეთი კაცია სწორედ. იცის თელავის ყველა პრობლემა და გასაჭირი და მე ვფიქრობ, რომ თელაველებსაც ძალიან ღირსეული კანდიდატი ხავს. ეხლა საერთოდ შევჩერდეთ მაჯორიტარობის კანდიდატებზე, აბა შეხედეთ. შეხედეთ როგორი გუნდი წარმოადგენთ ჩვენ კახეთის რეგიონში. განა რომელიმე მათგანს აკლია ღირსება. რამდენი ღირსება აქვს თითოეულ მათგანს? ესენი განსხვავებული პროფესიის არიან ყველანი. რაც აქვს საერთო მათ, რაც მათ საერთო გააჩნიათ, რაც მათ საერთო გააჩნიათ, ეს არის წესიერება და პრინციპულობა. აი ამის მიხედვით ავირჩიეთ ჩვენ ჩვენი ხალხი. იცოდეთ ხალხო, არ შეგეშალოთ. მაჟორიტარული კანდიდატებით უნდა მოვიგოთ ჩვენ არჩევნები. მე ვიცი რომ თქვენ ძალიან კარგი დამოკიდებულება და ძალიან იყვართ ჩვენი კოალიცია ქართული ოცნება. აუცილებლად ამავდროულად ხარი უნდა დაუჭიროთ მაჟორიტარების კანდიდატებს. მე ვიცი რომ ხელისუფლება ახერხებს და ცდილობს კიდევ სიცრუეში შეიყვანოს ხალხი. ეს სიცრუისა და ძალადობის ხელისუფლება და ძალიან ბევრ შემთხვევაში ის თავისი მხრიდან ახერხებს და შირად თქვენთვის საინტერესო და ღირსეულ კანდიდატებს წარმოგიდგენთ. ზოგჯერ მათ ძალადობით, ზოგჯერ შანტაჟით, ზოგიერთი მათგანიც კი ლოიალურია ხელისუფლებისადმი და ხელისუფლების სახეს განასახიერებს. არ შეგეშალოთ, იცოდეთ, არ შეგეშალოთ და არ დაექვემდებაროთ მათ დღევანდელ ღირსებას და მათ წარსულს. რამე თუ ისინი ამ გუნდის წევრებად მოიხსენიებიან და ამ მოძალადე ხელისუფლების იდეოლოგიის გამგარებლები არიან. არ გააკეთოთ არასწორი არჩევანი, არ გადახვიდეთ პირადულზე. მე ვიცი რომ იქ პირადული დამოკიდებულებებია, ნათესაური დამოკიდებულებებია. ზოგს რაღაც გაუკეთებია თქვენი კუთხისათვის, რაღაც დამსახურება აქვს, მაგრამ არ წახვიდეთ პირადულზე. შეხედეთ თქვენს მომავალს, შეხედეთ ქვეყნის მომავალს. ის ვინც დღეს სააკაშვილის ცრუ და მოძალადე ხელისუფლებას ხარს უჭერს, იცოდეთ, ის ვერ იქნება თქვენი მეგობარი, ის ვერ იქნება პერსპექტივა თქვენი ქვეყნისა. ამიტომ დაივიწყეთ პირადული. მე ისიც ვიცი რომ ძალიან ბევრ უღირსობებს კადრულობს ჩვენი ხელისუფლება. მე ისიც ვიცი რომ პირდაპირ ფულებს არიგებენ რაიონებში და მოსკოვით არიან დაკავებულნი. არ გაგიდოთ თქვენი ღირსება. თუ ფულს გააძლევენ, აიგე. ეს თქვენი ნაძარცვის ნაწილია, რომელიც თქვენ გაგძარცვეს, თქვენგან აიღეს და იმ ნაწილს გებრუნებენ. ეს ღირსებით შეგიძლიათ აიღოთ. ოღონდ დარჩენების დროს ღირსეულად მოიქეცი და არ გაგიდოთ თქვენი ქვეყნის მომავალი. არ გათითო კაცდეთ, იცოდეთ. არ დახურდავდეთ, არ გაგიდოთ. თქვენი მომავალი გაიხსენეთ დიდი ილიას სიტყვები. ყველამ ერთად და თვითონმა ცალ-ცალკე გავაცნობიეროთ, რომ ჩვენ ნაწილი ვართ ერისა და ამიტომ ჩვენი წარმატება უნდა ვეძებოთ მთელი ერის წარმატებაში და არა ცალკე. ეს გზანა დიდმა ილიამ. ამიტომაც არს მოგვატყუოს ერთეულმა კანდიდატმა, მათგან წარმოდგენილმა, რაღაც გაკეთებული რომ აქვს ჩვენი ქვეყნისთვის, თქვენ უნდა გააკეთოთ აქცენტი მხოლოდ მომავალზე. ვინ ააყვევს ჩვენს ქვეყანას? ვინ ჩადგება ღირსეულად თქვენ სამსახურში? აი ეს ხალხი არიან ესენი. იცოდეთ, ყველა მათგანს გაცნობიერებული აქვთ, რომ ესენი არ მოდიან იმისთვის, რომ ნებივრობა და
Siam apne va megun kheli suple va shikopni. Eseni moulan kholota tven samsakhushi chadgebian. Da iseni visats amzadebs kheli supleba. Akhali feodalebi arian. Iseni tven khom kargat itsit, rom kholo kheli suplebi zarmadgelebi martemen qela kutxe kunchulshi qela nair biznes. Da akhali feodaleba zarmogvidgnen. Arendot da ar daijerot. Ai moqvas khalki, modis gundi, vin chadgeba tven samsakhushi da ai aset khalki zarmadgens mart. Qelani eseni khirseuli arian, araperi ar shakeshalos. Give very cash to Alba to Kakhle with Kanbo Salva. Yes, Alba to us. The Salam give his fast for this. Let me not give a theory, sit for Masse, Dau Kajoda, Shegasan. Zustate se chave kuda pirole tutsa galitsan megona asitselzadia visnobdi da moguli devlat ai se chave kuda zustat givis rodesas pirolat nakhada momets ase betnireba me chemze gavale paralel chemze da givis shoris me shenobit moyxsenie mas ar mogeridos me uzudeli ara vali zalyan shnobelia chemze da imitoma shenobit mimartam tana zalyan dedikatsia da dideps eset shenobit mimartamen qelani chven zalyan qvirashi ercher khudebodit ojakhebit rom itsodet sana politikashi shemovidodi ise akho urtirtoba konda givits kakhits mogvrlebi modiodne da Zalia shiri shem potrebi konda. Politika shem osu shem kon vegar mo vakheda. Vegar skivis da vegar skakhis. Skakhis rokot givis garishe skakhi arvis da skakhis garishe givi arvo isteni vegar katizit. Dres skakhi vegar mo vakheda shem osu vabat arasam konal do amagram. Isi chun tana. Da bolo dros. Bolo sami shem potra givistan. Sami vista da shem mo vakheda bolo. Ure kal dikli bik ma insan mo kude da lo tsu dros ma insan mo kude da visa ubrot metki. Da eseti usna ure ramak mo vachine givishi. Bolo tlepshi. Ve zalyan khili qavida politikas veridebodi. Sanam zalyan ar gvichida, zalyan ar birpiro samshobos karqavdi da amizezit chemovedi politikashi zalyan kargat itsit. Givis eridemoda politikas tugaxsa khisitsarsos. Tugaxsa khisitsarsli artsariko politikosos. Samebashi eset rames meugneba. Ve chemovedi politikashi paralelinda gavalo. Chemovedi politikashi me khili katsatsavi sherarvale, magram chemosvidan qolvari sisile da qolvari shishi da qargada ve vibri da uslebda chun jo aqsa samarjobas. Givi mitra esetira samebashi. Qviasat kinan da ugebi, absolutat qolvari shishi da qargada, sadas da magenebi da ugebio. Ai eseti chuleleba qatsata qatsi. Asata satshi. Ai eseti qatsapat qolvari dilberi qashashi. Oge saltaba qoli samarvali, sakhiobi. Da esas chemisi fat imishli shayas momolili
Ai,
justice is sakhli Rafael Putin aisa direct response Rafael Putin ძალიან მოგადაგდოთ მისი შეფასებები მე მგონი ეს საკმარის იქნება რაც ეხება მის ესთეტიკას და მის აზროვნებას და მის ოჯახისულობას და ზრდილობას რასაც ეს დიდი ფასი ჰქონდა ყოველთვის საქართველოსში და ეხლა რა თქმა პროგრესი და წარმატებული კაცი სინონიმი ის არის რამდენად რო უზრდელი რამდენად რო უვიცი რამდენად რო გაუნაწერებელი და რამდენად რო თავშეგი იქნება შინაურის მონა და ბატონს ნაციონალობა არ არა ჩვენ თავისუფლებებით აი ამ ძალადობისაგან ამ მუსნეობისაგან ამ აგრესიულობისაგან პირველ კონგრესს იწყება დიდი პროცესი რასაც ასე შეიძლება ჩვენი წინაპარი და ჩვენ საქართველოს თავისუფლებას გავუვარ უგრესმანობა ჩემო თავისუფლებო მე ყველას უბრალოდ არაფერს არ მოგიწონებ თქვენ თანაც მამაკაცებს ვფიქრო ქართული ოცნება და ბატონი მეცინა ივანიშვილი და აი ეს საუკეთესო საზოგადოება რომელიც აქ განდება ამამიგვარდეს არამცხენია და ისეთ არავის უჭერ ხარს რომელსაც მომავალს შემწევა ყველანი ისეული ხალხი არის ავიღდინოთ ერთად ეს ქართული ოცნება ჩვენი ხმის მიცემა ჩვენ მიუხედავად ამისა რომ უამრავი ბარიერი შექმნეს ჩვენ საარჩევნო კუთხე არ ვაწყობთ მას იცოდეთ რა ჩვენ მომავალს ვაწყობთ გისურვებთ ყველა საუკეთესო და გისურვებთ გამარჯვება იცოდეთ ბანუ კიდევ ერთი პროგესასები შემოსახვარ ხო ჩემო გაგალებო დღეს ეს აქ პატარაკაკისა და ხალახში განსაკუთრებული სიზარდით ვნობ ახალი კაცის გაუხელძალასა და სულიერ სიმფიცის რომელმაც არაერთხელ იცნა ქართლახეთისა და მთელი საქართველოს სრული ფიზიკური და სულიერი განადგურებისაგან სწორედ ახალკაც ბახტიონის გმირ საქართველოს მომავალს ხედავს ძინა ჩალუკაშვილს ეკუთვნის თამამობისათვის ანდერძად დანატოვარი სიტყვები ძმებო ნუ შევშეთები რამე თუ სიკვდილი უნებლიეთ დაბადების თანავე დაახლოს და რაგი უნდა მოგვდეთ მარა მოგვდეთ ისესაც და საქართველოს ათასის ვიტინა ხოლოდაშვილი საქართველოს გამარ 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 დაუსრებელ თანასწორ ბრძოლებში ხარკახეთის მეფეების მეფეებს ხარშიდა მალამოგებული მოსახლეობა განურჩევა წოდებისა და ვარიშობისა ეს იმიტომ რომ ხალხი ხედავდა მეტაურების საარაღო მომაცეს ხალხადებასა და უნარს უარია პირანგადგეობაზე სამშობლოს სასიკეთო სამართლმინო როდესაც ახლა ხალხი გაზრდებული და ბუნებაში ცხოვრები ხელისუფლები ხელისუფალი ეტოლება და ეპა ეკებაში სასახლო ეფეს აქ თელავში შემოჩენილია მეფის სასახლე და სადაც დაიბადა და აგესულ ვაკინეს სიცოცხლეში ლეგენდარული ცეული პატარა კახი ეს სასახლე თავისი ზომითა და მოწყობით ბევრი პრიმადელი თანამდებობის პირის სასამსახურს კიბერ გაეჭირება ამიტომ თომ არ განიზრახა კადიდების მანიჩე პრობლემა ხელისუფლება პატარა კახის სასახლეს კიდევ ერთი სათავის იმადება ისტორიის გადაწერა და დამახინჯება ფორმატი ჩოვლის საქმიანობა მაგრამ ასეთი საქმიანობა ხალხსა და ქვეყნის წარსულის გადაკეთება ყველა დამფობის ნაცადი მეთოდია განსაკუთრებით ეს იმ დიმე ჟამს მე-19 საუკუნეში როდესაც რუსეთმა თითქმის მიაღწია ჩვენში ეროვნული თვითშეგნების მოშლასა და გადაგვარებას ისევ კახეთიდან პარლისტებიდან გაისმაილია ჯავჯავაძის ზაბრახმა ერის დაცემა და გათავისუფლება მაშინ იწყება როცა ერის თავის საუბედუროდ თავის ისტორიას ავიწყებს საუბედუროდ გამოუკიდებლობის აღდგენის 20 წლის თავზე
ჩვენ მიერიათ ჩაუხედეს უნების მიზეზით ილიასას გაფრილება ყავა განსაკუთრებით საყურადღებოა საქართველოსში დღეს ყველა კარგად იცის რომ მამული ენა საქართველოსა ილიასას იყო სამთავარი სამჯე რომელიც ინაბრისაგან გამოგვეცა მაგრამ შეადგენ ვახსენდება მის მოცემულ ლიბერალური შეკეთებები ადამიანისა და სახელმწიფოს შესახებ ამ საკითხებზე ჯელობისას ილია ამბობს ზოგან საქმე ისეც არის მაგრამ რომ სახელმწიფო მიძლავრა და სრულად დაიმეჩილა საზოგადოებამ საერთოდ და ადამიანი ცალკე ყველაფერი თვითონ მოითხალა და საზოგადოება და ადამიანი ცარიელზე დასვა ხომ არ გვაცნობა ეს ვითარება განა სიცილი არ არის ზოგან ერთ საუკუნის საქართველოს შეხვდებოდეს იმის მიცემა რომ აკვნა თავარი გერმულება ადამიანია ხოლო სახელმწიფო მისი პიროვნული თავისუფლების და კეთილდღეობის გარანტი უნდა გახდეს ისე ვიდათ ეს ესეთი ყოველი წყობილება რომელიც ძალითაც მოხდეს ხელი კაცობრიობა იმიტომ არის შემოღებული რომ ადამიანი რამდენადაც შეიძლება ბედნიერი იყოს ილიას ამ შეგონებას ჩვენ ქართული ოცნება რეალურად ვაქცევთ აი ამას პირდები რომ ხელისუფლება მოვა და იზრდებს ადამიანის ბედნიერებას არამედ ადამიანის ბედნიერება კი არა ადამიანის სიცოცხლის უმარაფერი ამ ხელისუფლებისათვის ყველა ნახეთ ამ დღეებში ლობოდის ხეობის სოფელ ლაფაფურის მიდამოებში დაძრელებული ტრაგედიის დროს იქ ქართული ჯარისკაცები დაიღუპნენ იქ დაიღუპნენ საქართველოს მოქალაქე ქისტები და ჩრდილოეთ კავკასიელები ეს არ არის ქართული ოცნება ასეთი არ შეიძლება ქართული ოცნება რომ იყოს გლოვა და ხარება მოტანა ამიტურება ქართულ და არამარ ქართულ დედებს ჩვენ არ ვიცით რა მოხდა სასინგლეში და ამიტომ არ ვაპირებ პოლიტიკურ შეფასებას ის რაც ნამდვილად ვიცით ის არის რომ მოხდა შეიძლება ადამიანები ახალგაზრდები ნუ თუ არ შეიძლება და მამის უმეთეს გარეშე დამთავრება დანამდვილებით კიდევ ის ვიცით რომ ჩვენი ხელისუფლება უფრო ტიპრად ყოდა ლობოდის ხეობაში ოპერაციის დაწყების პირველ სამეთვიდან ყოდა როცა გვიწედა რომ იქ რუსეთიდან გამოსვლა შეიძლება დივერსანტარას ზეპტოდა მაგრამ როგორც კი აღმოჩნდა რომ ეს რუსეთიდან არ იყო შემოსული ის ნიცება დაგვასწრეს რომ რაზმის არცერთი წევრი საქართველოს ხალხი არ იყო ჟურნალისტების კალობით გავიგეთ რომ დაღუპულთა თასის პანკისის ხეობის სოფლებში საფრთხეები გაიტანა ოჯახები კი დაღუპულ შვილებს ლოვობდნენ გავიგეთ ისიც რომ ხელისუფლება ცხედრებს არ აძლევდა ოჯახებს ცხედრებით ევაჭარებდა ქისტებს მე მითხრა რომ ჩვენმა ქისტებმა ჩვენმა თანამემამულეებმა დაღუპულების ნათესავმა და ახლობლებმა აუცილებლად იცოდნენ რომ ამ მომდერობას ჩვენ გამოძიებს არ დავდოთ ყველას გავაკეთეთ პირდები ყველას რომ დამდაშაში დაჭება დაუშვი ახლაკი ერთად ხალხსაც ლობოდის ხეობაში დაუყოლი ჩვენი სამი ქართული ჯარისკაცი ისინიც ვინც ამ ტრაგედია შეეძინეთ და უთილი უმილით პატივი ვაგოთ მათსაც დიდი მადლობა. ჩემო კახალებო, ჩემო კახალებო. დღეს კახეთი, კაპარტახებია და გადაერევებული. ხალხი დამცირებულია და სასახარფათი. ამ ხელისუფლებამ ისე გადაწყვეტა ეს ქალაქი რომ ძლის მოხერხდა და მოხერხდა ჩვენი შეკრებისთვის ადგილის გამოგზავნა. ასია გადაწყვეტილი თითქმის მთელი საქართველო. როგორ შეიძლება ხალხი საქართველოს ასაკეთებს ჩვენების წინააღმდეგ იყოს? ვინმე მაგამ, როცა ხედავდა როგორ ზიანდება თალამის ისტორიული ერთსახედა, განმოერვებული ვალორიტი, როცა შეცვალა იჭრება ასოვანი ხეები, ხეები რომლებსაც სტიქიამაც ვერაფერი დააგო, იჭრება რომ მერე ერთმა კაცმა შეთითილი კეთების ფონი დეკორაციაც გამოიყენოს, როცა იცი რომ ეს ყველაფერი მხოლოდ ერთი თვითმარკი არქიტექტორის აპარტამენტის ასპარეზზე არის გადაქცეული, არ შეიძლება არ მოგინდეს ეს ამ კაცის შეჩერება. ერთხელ გამოვიდა შეხოსაზება, ერთ-ერთი ხიდან დაკავშირებით. ეს აკაშმა ხელზე დაიფედა და პრაქტიკულად ვაყარო რომ მე დამანგრეველი ვარ, თვითონ კი ამაშენებელია. წლების განმავლობაში მე ბოდიშ ინსტიტუტისაც ჩემს სამსახურზე და ჩემს გაკეთებულ საუბარი მიწევს, მაგრამ მომეთი პოლიტიკაში და იძულებული გავხდი ამისთვის ძალიან მეუბნება სულაკი დება და ძალიან ბოდიშვის მაგრამ ჩემს გაკეთებულმა მიჩნეს და მე დღესაც იწევს ძალიან მეუბნება ჩემს გაკეთებულს შესაძლოა შევახსენო ჩვენ სოციალურ ინსტიტუტს ლედის განმავლობაში
კლების განმავლობაში მას აზრულობდი რომ ჩემი კლუბის სამშაბათოვანში მიღებული მონაწილეობა და ამაში არაფერი არ განსაკუთრებული რადგან ამ ფუტბოლის შვილი ვარ და ეს ჩემს მომავლებს მიმაჩნია მიმაჩნია დღესაც რაც მიკეთებია ყველაფერი თავად მიიწერეს ყველაფერი და ახლა გამომედაებია და დაგანილი ხარო როცა რამეს აკეთებ როცა რამეს აკეთებ ჩუმად თუ დააკეთო უხმაურო მადლი ქენი ყვაზე დადე და გაიარე რა თქმა მიმია ასე ვიცხოვრე აქამდე მაგრამ მაგრამ ისიც ნათქვამია და ისიც ზნულად მადლი ქენი ზეთ მარი მოაკარეო აი მოაკარე მარი და ამ გადაწყვეტილებას და გასაოცრად თუმცა მაინც დავაბადეთ ეს სიმღერები არ არის ქართული კულტურის ფესტივალები არ არის ჩვენი სამშობლოს გამარჯვებული გამარჯვებულიც გახარ ჩაკრო ყველა სიმღერის საქართველოს როგორც აღმოჩნდა იგი ჩვენი პლანეტის ცივილიზაციის შეფერიცა როცა მეოცე საუკუნის 70-იანი შემოსულში გასაშვებად დედამიწიდან სულ რამდენიმე ისეთი შედევრი შეარჩიეს რითაც მასობრივი შეშლელი აიარავს მათ შორის გახარ ჩაკროც მოხდა ამაზე მეტი რაღაც ვიკითხავ შემთხვევით არ არის რომ ახალები იყვნენ მარუსა რაჯიშვილი და ავლე ბლანაშვილი საქართველოს ესოლის საოცარი ხმა ახედიდან იყვნენ სანდრო ახმეტელი კუთე მარჯანიშვილი და ელენე ახმეტიანი პიროსმა საღარი კითხვა ნიკასასაც აშიშვა მისი გინი გენიალობის ნიკალას კახალი გახდა და ძალიან კარგად იცეცი ეს ჩვენი თელავიბის საქართველოს ერთ-ერთი დიდი კულტურული საქართველოს ფოკერა მე პერეკლეს ოჯახში დამკვიდრებულ ლიტერატურულ ტრადიციებზე აღზარდა და ქართული შემთხვევითი თაობა და დღეს სააკაშვილი გადაწყვეტა ამ ხალხის დაშიშება ამ ვაჟკაცთა ხალხის დაშიშება სააკაშვილის ისიც გონია რომ თუ მოწალებას გაიგებს ხალხი თავს წუხრის და წაუხრის და გაჩერდება და დაემორჩილება თქვენ ამ დიდი სულიერი მეუღედრობის მატარებელ ადამიანებს უშიშა დიჩ და ვაშკაც ხალხს ვერ არის მოგერევა ვერ არის დაგაჩოთებ და რამდენი ცუცა ეცადოს ვერ არის ვერ შეკაშიშინე მომავალ არჩევნებში 1 ოქტომბერს ჩვენს გამარჯვებას გამომავალ ქვეყნის პრეზიდენტი თავის ხალხს განადგურებით არ ემუქრება კრიმინალსაც არ უწოდებს ეს არ ხდება არცერთ ცივილიზებულ ქვეყანაში ეს უნდა დამთავრდეს ხალხის სიცხვილი არ უნდა გრძელდებოდეს ეს და დამთავრდეს ჩვენი პირველი ოქტომბრი და ჩვენი ძალიან გაგაზრდა თავისი დანაყოფის შესანარჩუნებლად სააკაშვილი ცდილობს ორად გახდეს ხალხი და სამყაროსაც სიცხვილს გადაკეთებს ამგვარი საშიშილი დაპირისპირების
უმსარესი გაკეთებული როცის წინ მიიღო ჩვენმა ხალხმა, რომელიც ჯერ აიგინა დაბრწნებული არ როგორც გასე აღარ მოხდება. ყველა თანმატლი დაინახა რომ არც ერთი ხელისუფლება და პოლიტიკური ლიდერი არ არის. იმადრო მის მომხრება და მოწინააღმდეგეებმა ერთმანეთს ასაგებდნენ. გამიმეთო. ამიტომ სააკაშვილი რამდენსაც უნდა ეცადოს. ვერ გახლეთ ჩვენს ხალხს. ხალხო, მისი ასეთი გასასწორება განძრახა ქვეყნის ნამდვილი ბრძოლა დანაშაულია, რომელიც არ არამდენია რომ რომელიმე კონიერიო და ისების კონე ხალხო პასუხო დათავოს. ამიტომ გავხილებ პრეზიდენტს და მის დავალებების შემსრულებლებს. სინდისი, თუ დაკარგეთ, კანონის მაინდგეშეში ხალხო იცოდეთ რომ მოვალდა. ყველა კანონის წესს უკანონმოსა გასას გაგებინი. ავტომობილი ომების გარდაცვაში გამოატარა თავისი სამარი განზედაფთა სამსობა ქართული ბაზა და ცივილიზაციის შემოხასა უცხოების დაგანების უნიკალური ათასწლოვანი ტექნოლოგია ტრადიციული კახურწესი ქვევრში დაგანებული გვინო აცხრებს სოფლის სპეციალისტებს და სულ უფრო პოპულარულ ხდება ფინის მოყვარულთა შორის ერთი მადლიანი კაცის თელავური გორი დათავს განგავრეორე ვენაცვალე გვინოსა მაგან განაბატანი და შახაბასა და კოლექტივიზაციაზე ქართული კათოლიციზმის ეთივე საკრალური და წმინდა ადგილია როგორც ეკლესია. ეს არის ჩვენი ფესვები და სულიერი სიცოცხლის წყარო. სწორედ ამ შეხედვით უმდეს და იცავს კათოლიკეთი მას. დიახ, იცავს. რადგან ამბობთ რომ მას ხშირად ჩიჩინებენ რომ ვენახი არ არეთებებია, სამგებიანია, რომ ახალ ხორებას უნდა აუს ალბოშებმა კაცმაც და ერთიანი კულტურების მოყანაზე გადავიდეს, რომელსაც თვითონ მეტი შემოსავლის მოსვლა შეუძლია. შემზარავი იყო როცა ამ რამდენიმე წლის წინ თელმა საქართველოს ხალხი ნაჯახი ხარჯული გამწარებული ქართველი გლეხი თავისი ხელით რომ ჩეხრაშვილი ნაზარდავას და მე არ შემიძლია არ გავიხსენო და შეგახსენოთ თქვენს და თავისუფლებას ვარ კიდევ ერთხელ შეგვიშვით რომ მე დიდი ხანია იმის შემდგომ რაც შევძელი და საშუალო და მოძრავი ჩემს სამშობლოზე და არც ახალი გლეხი გამოჩენია და არც ქართული ვაზის ნიშნულობაც სწორედ მაშინ 2004 წელს და 2005 წელს ძლივს შევაგნებინეს ააკაშვილს და სწორედ მე ვაფინანსებდი და ჩემი სუბსიდიები დაფინანსდა და როგორც იქნა რაღაცას გავდა ის მასივი რასაც ქურზეში იხდიდნენ 2004 და 2005 წელს გასაღები 2006 წელს ვეღარ შევძელი ისი დარწმება უფასოდ ვაძლევდი ასეთ გაგიგია და დაგახერხებ რომ მე ამას მახერხებდი და ჩემი სუბსიდიები ხერხდებოდა კიდევ 2 წელს განმავლობაში შეძლეს ეს ხელისუფლება მოვიდა და ისინი დაუწყოთ ბრძოლა ფასებს კურზების ფასებს და რაღაც გაუგებარი ფასების დაწესება სურდა მე ვახერხებდი 2 წელს განმავლობაში და თქვენთვის ალბათ ეს პირველად არის პირველად მოისმის ეს რომ ამას ვახერხებდი და მესამე წელს 2006 წელს და 2007 წელს კატეგორიულად უარი მიხრეს და მიზეზი ნახეთ ხალხო როგორი მიზეზი მიხრა ამის საფუძვები გაგვაჩნია თვითონ რომ ეს არ დათარა მას ვერ გაბედავ 2004 და 2005 წელს შეგახსენებთ მაშინაც არ იყო ძალიან მაღალი ფასები და მაღალ ფასებს მაშინაც ვეთქვი და შესაძლოა გასაცხადებოდი მაგრამ ნუ რაღაც კონდენსე შევაჩერე 2007-ში კატეგორიული უარი მივიღე და უარი ნახეთ ხალხო რაზე დაუწნებული 24-ზე ძირი არ შეიძლება კიდეს გაფორმოზენი რამდენადაც მისგან მხოლოდ საქონია მისი შეიძლება გამოიხადოს და მას რომ კომერციული აზრი ჰქონდეს და კომერციული მნიშვნელობა 15 და 20 კეთრ დაგინდესოს ეს ის როი იყო რომ მე მასთან გავჭებჭებული და უთიერთობა და საერთოდ არ ძალადო დახმარებაზე დახმარებას არ აეწოდებ კაც იმის გარეშე შეიძლება შეშარდარდგენილი იყო სახელმწიფო შარის გარეშე რომ გამეკეთებინა აი ქართულ ეს საცინა თაბუგდო 15 და 20 კეთრ თურმე ქართულ ფურზენი მხოლოდ სპიტის გამოსახსნელად შეიძლება და გამგებარება გაკეთებული იყოს მხოლოდ ბიზნესები. აი ეს გახლავთ ბიზნესის სწორედ იმ ვაზის აჩარჩისა. ისე დღეში ჩაყარა ქარხახელი გლეხი სააკაშვილი თავის უგული ქცევითა და გაუგებარი გამოკიდებულებით. აბა გაგიგია და დღეს კურზის ფასიც რაც ხდება ამაში ჩვენი დიდი დამსახურება და არის სუბსიდია არ არის. დღესაც რომ იბრალებები რომ სუბსიდია ის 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 კურზის ფასიც დღეს საარჩევნო გაიწია. არა უბრალოდ ჩვენი შეშიდა უარეს ვერ გაბედავდა და ისევ საცალი ბიზნესმენები ისევ მარკეტინგზეა ზოლა დიდი ინფორცელებული და როგორ გადაიხდია დღესაც ეს გაუგებელია. თუმცა მოვა ჩვენ და მათ ხარში დაუგები და აუცილებლად ყველაფერს შეუძლოთ ჩავატარ და ხოდეს ეს განგავსტუმრობ დღეს და მე ყველაფერს
Ratamamda, Lehi Havis Mizaz, Raspoi was a Sakatiba, Vera, Ubzan, Sata, Rada was in the world, Amitam Sakatibo, Havis Kuruza, Zona, Vera Havas, Gresca Kakeles, Shoma, Attitude Bazar is Moshua, Iki problems in Ashadaga, Gles. Was is more about the region of the process, Chabarabashi, Iris, Oriata, Sami, Shemdex, Sakatibos, Nakovizaki, Architetia, Chaudia, I am a little bit of a I have a lot of people who are not going to be able to do this.
Я мне дай интересовую вайбу, пока сейчас у вас в
Ჩვენი გამარჯვების შემდეგ, ჩვენ აღარასდროს მოექცევით.
20 seconds. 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 20 seconds.
Ačiū, kad kviečiate.